BBC scandaluri jurnalisturi gamozeba de transnaționaluri tahlituri danășauli romlis coaliția cartolom de smodis. Britanetii s-a zugat de obrima mautrabel mai greț, s-a debul col centra bisacmeze sa gamozeba pilmi gamu a cuerna sedec. Naționaluri mozra obis, tab de sus ministri David Kezerașuli, mister opșora daris moxenie boli. Gamozebis masalis mihedui sedec tahlituri schema de talura daris ganhiluri ga și prulia europeni pensionere bizarțu schema romis organizatorat David Kezerașuli da sa heleboli. Statia și romelic BBC în pilmis gasa Roibam de ertit grit, adregamu a cuerna sau baria, miliardam de dolari izgamu zalvaze. Statia și sataurit, biznesmene bis zebna și romle bis miliard dolariani, taglito bis ucandgana natkamia, rom kiber taglito bis global urma, kselma investore bigazarcua. Jurnalisturi gamu zie bis mihedut, tavda pirova, disini telefonit ukavșir de botne, nadamian este șemu sau le bis, iola dmire bis gzeb stava zobdne, sabulot kimat sa credito, parate bis monet sebe psartmevdne, da zarcua obdne. Schema și asormut de tormete compania figurile, smacior საქართველოში მოქმედი კრიპტოვალუტით მოვაჭრე ფირმა Solo Capitals-ი. David Kezerashvili პენსიონერების ძარცვასთან და კავშირს უარყოფს და ჟურნალისტური გამოძიების ავტორებთან სამართლებრივი პროცესის დაწყებას აანონსებს. საქართველოში კი პოლიტიკური ვნებათა ღელვა არ წყდება. ოპოზიციის ნაწილი Kezerashvili-თან ასოცირებულ პოლიტიკურ ძალებს მისგან დისტანცირებისკენ მოუწოდებენ. ნაწილი კი გამოძიების შედეგებს ელოდება. Kezerashvili-ს სკოლ ცენტრების საქმესთან კავშირს გამორიცხავს და ამ საქმის მფარველობაში ხელისუფლებას ადანაშაულებს ნაციონალური მოძრაობა. ყოფილი ხელისუფლო პარტია, რომლის დამფინანსებლად სწორედ დავით კეზერაშვილი მოიაზრება. დეტალები ნახეთ თამარ ძეგლაურის რეპორტაჟში. Ვეუბნებოდნენ ისე მოგივლით როგორც საკუთარ დედას. Britanele scuili se serti, concretului istoriam holodm tsire nazilia im didi tahli turiskemis, romelic BBC-im gashiprada, romli satabe epshits. Rogorc BBC-is gamozjebidan vigept mister opshori, anu David Kezerashvili moiazreba. Am ert concretul istoriashi danagargi, 340.000 puntia, tumtsa, skemis dazaralebulta ritskhvi, ramdenime atas axtsevs. Mat shoris dziritada darian pensionerebi svadasva kveqnidan da kerdzo kompaniebis tsarmomadgen. Ertirti mama kaci veubneboda. Phil, i azrep rom ale milioneri gaxdebi. Veubneboda nebismier dro shegizliat chveni tanxit isargebot. Chven 340.000 punti daukarget zustad 7 dreshi. Mă ძალიან ბევრი შრომით მაქვს გამომუშავებული ყველაფერი, რაც ოდესმე მქონია. Თაღლითების გამო 30.000 დოლარის დაკარგვამ სრულიად გამანადგურა. Ამიერიდან ვეღარ ავის ვენდობი. Მინდოდა დანაკარგი სამოგება გარკვეულ თანხამდე და შემდეგ განახდება. Რის შემდეგაც 2 საათის განმავლობაში სხვადასხვა ადამიანები მირეკავდნენ და მთხოვდნენ კიდევ დამედო თანხას. Სიტყვები არ მყოფნის, როცა ვიაზრებ რომ ამ თანხას ვეღარ დავიბრუნებ. Თაღლითური სქემა, რომლის დაზარალებულებით საკუთარ დანაკარგებზე საუბრობენ BBC-მ თითქმის ერთწლიანი ჟურნალისტური გამოძიებით გაშიფრა. Ამ მასშტაბური მუშაობის შედეგად კი ირკვევა, რომ თაღლითური ჯგუფი თავდაპირველად მილტონ ჯგუფის სახელით მოქმედებდა, რომელიც რატი ჭელიძისა და გურამ გოგაშვილის დარეგისტრირებულია ირანში. ეს ჯგუფი თავის მხრივ აერთიანებდა ბევრ კომპანიას, მათ შორის EverFX. სქემაში ფიგურირებს იოსებ მგელაძე, რომელიც ჟურნალისტური გამოძიების მიხედვით ფლობდა call centers. სქემის ფიგურანტებს შორის არიან დავით Todua da Michael Benimini. Am figurante bis gamokvetit da sva mtkicebulebebit saboloot BBC. David Kezerashvilis kvalze gadis. Jurnalisturi gamodziebis mihedvit. Kezerashvili plops shenobas, sadats gantavsebulia Miltonis satelefono centri, romelmats savaçro platformebi shekmna. Kezerashvilis kavshirebi taglitur skemastan filmshi gamqarebulia. Mat shoris Milton jgupis qopili tsevrebis aghiarebit, rom mat araertkhel khoniat molaparakebebi David Kezerashvilitan. Garda amisa Kezerashvilis მფლობელობაში არსებული და მილტონ ჯგუფის კომპანიები საერთო ელექტრონული ფოსტის სერვერს იყენებდნენ. თავად კეზერაშვილი კი მის სოციალურ გვერდებზე არეკლამებდა ამ ჯგუფში შემავალ კომპანიებს. Mr. David Kezerashvili. Ჟურნალისტური გამოძიების პროცესში შეისწავლეს დოკუმენტაციები. ფაილებში აღმოჩენილი ბიზნესმენების კვალს ეძებნენ პანამის დოკუმენტებში. მსხვერპლების გარდა გაესაუბრნენ იმ ადამიანებსაც, ვინც call center-ებში იყვნენ დასაქმებულები. მასალების მოძიების პროცესში BBC-ს ჟურნალისტი იმყოფებოდა თბილისში და ესწრებოდა ეგრეთ წოდებული call center-ების საქმეზე რამდენიმე კომპანიაში ჩატარებულ ჩხრეკის პროცესს. ეს კადრები სწორედ ჩხრეკის პროცესს აღწერს, რომელიც გასულ წელს გერმანელმა და ქართველმა სამართალდამცველებმა ნიმე კომპანიაში ჩაატარეს. ჩხრეკის შედეგად კი კომპიუტერებში აღმოჩენილია არაერთი ფაილი და დამამტკიცებელი დოკუმენტაცია იმის, თუ როგორ ხდებოდა პენსიონერთა დარწმუნება, დაებანდებინათ დიდი ოდენობით თანხები კონკრეტულ კომპანიებში.
ისინი მუშაობდნენ როგორც პროფესიონალი, კანონიერი კომპანიები და ეს არის ორგანიზებული დანაშაული. საუბარია წელიწადში ასობით მილიონზე. Თუ გყავს მსხვერპლი, რომელიმე ერთი ნებისმიერი პლატფორმიდან და მან გადარიცხა თანხა რომელიღაც ბანკის ანგარიშზე გერმანიაში, ჩვენთვის ხელმისაწვდომი ხდება ტრანზაქციების დოკუმენტაცია კომპანიის საბანკო ანგარიშიდან, სადაც უკვე ვხედავთ უამრავ სხვა მსხვერპლს გერმანიიდან, ავსტრიიდან, გაერთიანებული სამეფოდან და საფრანგეთიდან. Მათ ყველამ ამ საბანკო ანგარიშზე ჩარიცხეს თანხა, თუმცა მათ ამის შესახებ სამართალ დამცველებთან არ განუცხადებიათ. Ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა კი ის არის, რომ ჩვენ მხოლოდ იმ შემთხვევებს ვხედავთ, რომელთა შესახებაც დაზარალებულებმა განაცხადეს. Თავიდან დარწმუნებული არ ვიყავით, შევძლებდით თუ არა ეჭვმიტანილის გამოვლენას, თუმცა სამი წლის შემდეგ ჩვენ უკვე ვხედავთ ათობით დაკავებულს. Ჩვენ შევძელით თაღლითობის ძალიან დიდი ქსელის გამოვლენა. Ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრების საქმეზე განცხადებები გაავრცელეს ევროჯასტმა, ევროპოლმა და საქართველოს პროკურატურამაც. Სწორედ ამ უცხებების კოორდინირებული მუშაობის შედეგად ამ საქმეს ახლა უკვე რამდენიმე დაკავებული პირი ჰყავს. ევროჯასტისა და ევროპოლის განცხადებით ირკვევა, რომ მათ მიერ გამოვლენილი თაღლითური სქემის შედეგად სულ მცირე 33,000 ადამიანი დააზარალდა. ზარალის ოდენობამ კი 89 მილიონ ევროს მიაღწია. ოფიციალური განცხადებებით ირკვევა, რომ დანაშაულებრივი თაღლითური ქსელი სავარაუდოდ 2019-2021 წლების პერიოდში მოქმედებდა. გამოძიების პროცესში კი უცხებებმა ერთდროულად ჩაატარეს ჩხრეკა რამდენიმე ქვეყანაში, კერძოდ ბულგარეთში, რუმინეთში, ისრაელსა და საქართველოში. საგამოძიებო მოქმედებები მხარეთა შეთანხმებით ერთდროულად ჩატარდა რამდენიმე ქვეყანაში, რის შედეგადაც სხვადასხვა ქვეყნის ტერიტორიაზე დაკავებულია შესაძლო დანაშაულში მონაწილე 5 პირი. Ასევე გამოიკითხნენ სავარაუდო დანაშაულთან შემხებლობაში მყოფი პირები. Ამოღებულია უამრავი დოკუმენტაცია და ელექტრონული ინფორმაციის მატარებლები. Საქმეზე გრძელდება გამოძიება და საერთაშორისო თანამშრომლობა დანაშაულებრივი ჯგუფის წევრების, ასევე ანალოგიური საქმიანობით დაკავებული სხვა ფიზიკური თუ იურიდიული პირების გამოვლენისა და მხილების მიზნით. მართალია, როგორც BBC-ს ჟურნალისტურ გამოძიებაში, ისე ევროჯასტისა და ევროპოლის განცხადებებშიც ჩანს, რომ ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრების საქმის გამოძიების პროცესში გერმანელებთან ერთად ქართველი სამართალდამცველები მუშაობენ, თუმცა ეს საკმარისი არ არის პოლიტიკური სპექტრის ნაწილისთვის, სადაც დანაშაულებრივი სქემისა და კეზერაშვილის კავშირებზე საუბრისას ერთის მხრივ ამბობენ, რომ ეს დამოუკიდებელმა, ანუ ევროპულმა გამოძიებამ უნდა დაადასტუროს, მეორეს მხრივ კი ბრალდების ისრები გადააქვთ ხელისუფლებაზეც. Politicur spectrului BBC ჟურნალისტურ გამოძიებაზე საუბრისას ყურადღებას ამ საქმის პოლიტიკურ არსეც ამახვილებენ, ვინაიდან თავის მხრივ ოპოზიციის ნაწილი კეზერაშვილთან და მის ფინანსებთანაც ასოცირდება. Ის რომ საქართველო არის ჰაბად ჩამოყალიბებული ტრანსნაციონალური დანაშაულის არის ხელისუფლების პასუხისგებლობა პირველ რიგში. რა შეეხება დავით კეზერაშვილს, მან გააკეთა განცხადება, ის მზათა ითანამშრომლოს შესაბამის საგამოძიებო სტრუქტურებთან. BBC-ს ფილმის შემდეგ ველოდები ბრიტანეთში გამოძიების დაწყებას. ბრიტანეთში ცხოვრობს კეზერაშვილი და ეს რო გამოძიებით იქნება დადასტურებული, ამის მერე მოვალ და ვიტყვი, რომ აი ესეთი ადამიანი ყოფილა კეზერაშვილი, მაგრამ მანამდე ველოდები ასევე კოლ-ცენტრები, რომელიც 10-მდე იყო საქართველოში და ასობით ადამიანი იყო ჩართული, რომელი სამთავრობო უწება ლობირებდა. BBC-ს გამოძიება ძალიან დამაჯერებელი იყო და ზოგადად საკმარისია იმისთვის, რომ პოლიტიკური შედეგები დადგეს. ჩემი აზრით, უბრალოდ ოპოზიციას, ვინც კეზერაშვილთან თანამშრომლობდა, ძალიან სერიოზული პრობლემა აქვს, იმიტომ რომ მინიმუმ უნდა გაემიჯნოს ამ სიტუაციას. ვინც არ გაემიჯნება, მე მგონი არანაირი შანსი არ არის, რომ ისინი რაღაც მართლა რეალურ ოპოზიციას ჩამოყალიბდნენ, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას ყოველთვის ექნება შესაძლებლობა წამოაძახონ, რომ თაღლითების ფულით და ევროპელი პენსიონერების ფულით ფინანსდებიან. Машин როცა ოპოზიცია BBC-ს სკანდალურ ჟურნალისტურ გამოძიებასა და მის მთავარ ფიგურანტ დავით კეზერაშვილზე საუბრისას ბრალდებებს არიშურებს ხელისუფლების მიმართ, მმართველი გუნდი მათ სწორედ იმ გამოძიებას ახსენებს, რომელსაც ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრების საქმეზე ქართველი სამართალდამცველები გერმანელ კოლეგებთან ერთად აწარმოებენ. ამ ფონზე კი თვლიან, რომ ბრალდებები ოპოზიციიდან პოლიტიკური აქცენტების გადატანის მცდელობაა, რადგან ოპოზიცია ახლა ცდილობს გადაფაროს ის უხერხულობა, რომელსაც დავით კეზერაშვილთან
კავშირები უქმნით. Ძალიან უსუსური და არათანმიმდევრული აღმოჩნდა ოპოზიცია, როდესაც დაიწყო კეზერაშვილის მართლება და ამ პროცესებში დადანაშაულება ჩვენი ხელისუფლების. Საზოგადოება მიცის, რომ ეს დანაშაული საკმაოდ აქტიურად იგეგმებოდა უკრაინის ტერიტორიაზე და ფაქტობრივად ისინი იგივე წარმატებით ამ დანაშაულს აბრალებენ დღეს უკრაინის ხელისუფლებას. Იაზრებენ თუ არა ამას, ეს მეორე საკითხი არის, როგორც ჩანს კეზერაშვილის კრიმინალური რესურსები მათთვის იმდენად მნიშვნელოვანი არის, რომ ესეც კი იკადრეს. ეს ბუნებრივია, რომ დამოკლეს მახვილივით თავს დაადგა, რა თქმა უნდა, ყველა იმ პირს, რომელიც პოლიტიკაში სხვადასხვა ფორმით ჩარეული იყო და მათი სახელი აფილირებული იყო და დაკავშირებული იყო ბატონ კეზერაშვილთან. ახლა რაც შეეხება საკითხს იმის შესახებ, რომ ახლა ოპოზიციონერები იწყებენ საუბარს იმაზე, რომ სად იყვნენ ქართველი სამართალდამცავები, საქართველოს სამართალდამცავები იყვნენ იქ, სადაც უნდა ყოფილიყვნენ. ზუსტად ის გააკეთეს, რაც მათ ევალებოდათ, რაც უნდა გაეკეთებინათ. მე მეჩვენება, რომ ახლა მართლაც ყურადღების გადატანის მცდელობასთან გვაქვს საქმე, ცდილობენ, რომ რაღაცა კრიტიკული განცხადებები იპოვონ და კრიტიკულობის მიზეზები იმისთვის, რომ მთავარ კითხვაზე პასუხის გაცემის მოვალეობა თავიდან აიცილონ, რაც უკავშირდება მათ პოზიციას კეზერაშვილთან მიმართებაშიც. Scandaluri jurnalisturi გამოძიების შემდეგ დაიწყება თუ არა გამოძიება მათ შორის დიდ ბრიტანეთში, სადაც როგორც BBC უცხება, დავით კეზერაშვილი უძრავ ქონებას ფლობს და სადაც ბოლო წლები ცხოვრობს კიდეც, ეს სამომავლოდ გაირკვევა. Მანამდე კი თავად დავით კეზერაშვილმა მასშტაბურ თაღლითურ სქემასთან კავშირი ორი დღის წინ განცხადებით უარყო.